რაც არ უნდა დიდ წარმატებას მიაღწიოთ მაგალითად პოლიტიკურ მოლაპარაკებებში, ეკონომიკურ კავშირებში და ასე შემდეგ, თუ საზოგადოებებს შორის ასე ვთქვათ ჩატეხილი ხიდი არ აღდგა და თუ საზოგადოებებმა ერთმანეთს არ გაუგეს და არ ააგეს ასე ვთქვათ ყოფითი ცხოვრება, შეუძლებელი არის ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარება. ამ პროექტში ჩემი მონაწილეობა ემსახურება ორ ძირითად მინანს. ერთი რომ უშუალოდ აფხაზი მონაწილეებისგან გავიგო აფხაზეთში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენების შესახებ, უბრალოდ გავიგო რა დამოკიდებულება აქვთ მათ ამ მოვლენების მიმართ, გავიგო მათი პოზიცია ჩვენთვის საჭირო როტო მრავალ საკითხზე და ეს პოზიცია განსაკუთრებით ფასეული არის უბრალო ადამიანებისგან, რადგანაც ის არ არის პოლიტიზირებული და ხშირად უფრო მეტად გულწრფელი, ვიდრე ამას მაგალითად მედიით ან ვინმე ოფიციალური პირისგან გავიგებთ. მეორე მიზანი, რაც უფრო მნიშვნელოვანიც კი მგონია, არის ინფორმაციის მიტანა თავად აფხაზ მონაწილეებთან, რადგანაც როგორც მასთან საუბრისას ირკვევა ხოლმე, მათ ძალიან მწირი ინფორმაცია აქვთ იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება ენგურს გადმოხმა. მათ ჯერ კიდევ ჩარჩენილი აქვთ 90-იანების მოვლენები და გონიათ რომ მაგალითად თბილისში ზუსტად ისეთივე დამოკიდებულებები არსებობს, რაც იმ დროს არსებობდა, რაც სიმართლეს არ შეესაბამება. ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე აღსანიშნავი მომენტი იყო, რამაც ასე ვთქვათ, დამაფიქრა და ცოტაოდენ გამაკვირვა კიდეც, ეს იყო აფხაზი მონაწილეების ღიაობა დიალოგის მიმართ. ანუ რამდენად აინტერესებდათ მათ ჩვენი აზრები. შეიძლება რა თქმა უნდა, ბევრი ჩვენი პოზიცია პრინციპულ საკითხებზე მათთვის მიუღებელი არის, თუმცა მათში მე ვხედავდი ინტერესს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების მიმართ, ინტერესს თუ რას ვფიქრობ სხვადასხვა საკითხზე. მაგალითად ბოლო საუბრისას ჩვენ ვისაუბრეთ რაღაცა ვაქცინაციის პროფესორ ზოგად საკაცობრიო თემებზე, რაზეც ადამიანებს თუნდაც კონფლიქტის მიღმა შეუძლიათ საუბარი. და მე აი ამან დამანახა, რომ თურმე ესეც ვიცოდი, თუმცა კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ შეიძლება ჩვენ შორის საუბარი და ჩვენ შეგვიძლია მრავალ რაღაცაზე, მრავალყოფით საკითხზე შევთანხმდეთ და აი ესეთი ყოფითი საკითხებზე შეთანხმებით მოდი შემდეგ უფრო დიდი შეთანხმებების რისი იმედის რა თქმა უნდა ყველა ჩვენთაგანს გვაქვს.